ტურიზმის კარიერის კვირეული. Ტურიზმის ეროვნული სააგენტო ახალ პროექტს იწყებს. Კომპანიები მსურველებს ტურისტულ თემებზე პრაქტიკულ კურსებს და სემინარებს ჩაუტარებენ. ასე კი შეუზღუდავია და არც უმაღლესი განათლებაა აუცილებელი. კვირეული რამდენიმე ასეულ ადამიანს მისცემს დასაქმების საშუალებას. Tinatin Marsakishvilma gidis profesiis shestavla gadaqvida turizmis departamentis mier sheknil spetsialur saitze online rejimshi man dges registratsia ert-ertma pirlma gaiara da sasalo protsesshi monatsileobaze ganatskhadi gaaketa. ძალიან კარგია რომ ტარდება ასეთი კვირეულები, რადგან ახალგაზრდებს გვეძლევა საშუალება რომ ავიმაღლოთ კვალიფიკაცია და შემდეგ მომავალში დავსაქმდეთ ჩვენი პროფესიით. საქართველოში პირველად ტურიზმის კარიერის კვირეული ტარდება. კვირეულში მონაწილეობს ტურიზმის სფეროში მომსახურების უნარჩვევების შესასწავლად. ტრეინინგები და სპეციალური მეცადინეობები ჩაუტარდებათ. კვირეული 19-22 სექტემბრამდე გაგრძელდება. მასში მონაწილეობის მსურველებმა რეგისტრაცია ვებგვერდზე უნდა გაიარონ. ასაკი შეუზღუდავია და არ არის აუცილებელი უმაღლესი განათლება. Turizmis karjeris kvireulis umtavresi mizani akhali kvalifitsiuri kadrebis momzadeba rats tavis khvri kveqanashi turizmis ganvitarebas khelsheuqobs. Chven vimetovnebt rom es namtulad sheuqobs dasakmebas titan am sferoshi da aramarto dasakmebas aramet zainteresebuli pirebi garkvevian tu ras shesazleblobebi arsebobs da ras spetsifika arsebobs titan samsakhuris shomis shesakhab. Turizmis ganvitarebas sakartveloshi aks erti mishlovani mizani da es aris სამუშაო ადგილების შექმნა. სამუშაო ადგილების შექმნა როგორც პირდაპირ ტურიზმის სფეროში, ასევე არაპირდაპირ. ამაში ვგულისხმობ მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარებას. ახალი კადრების მომზადების პროცესში ტურისტული კომპანიები, სასტუმროებისა და რესტორნების 1000-მდე ქსელი და პროფესიული სასწავლებლებია ჩართული. ეს არის ბარის აუდიტორია, სადაც ხდება ბარმენების დატრენინგება. ანალოგიურად, როგორც არის თეორიულად დატრენინგება, ასევე პრაქტიკულად. ტურიზმის კოლეჯი იკარუს კვირეულისთვის განსაკუთრებით ემზადება. კვირეულში მათი 100-მდე სტუდენტი მიიღებს მონაწილეობას. კოლეჯში ტუროპერატორების, გიდის, კულინარიის, ბარმენის, სასტუმროს ადმინისტრაციის სპეციალობებს საგანგებოდ მოწყობილ აუდიტორიებს შეუფლებიან. კვირეულში მონაწილეობას გეგმავენ ტურისტული კომპანიები, სასტუმროები და რესტორნებიც. მათი განმარტებით ტურისტების რაოდენობის ზრდასთან ერთად იზრდება კვალიფიციურ კადრებზე მოთხოვნაც. რასაც ახლა აკეთებს ტურიზმის დეპარტამენტი, საერთო ტურიზმის განვითარებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. გარდა იმისა, რომ ჩვენ ვღებულობთ მონაწილეობას და გავაკეთებ ჩვენს პრეზენტაციას, ჩვენი სტუდენტები ასევე შეხვდებიან დამსაქმებლებს, რომელთანაც სამომავლოდ უნდა გააგრძელონ ურთიერთობა. თვით რომ გას პროგრამების ჩატარება საკმაოდ მნიშვნელოვანია, რადგან მათი მეშვეობით ჩვენ ვიძენთ მაღალი კვალიფიკაციის მქონე კადრს, ეს კი თავისთავად ადებს და აისახება მომსახურეობის სფეროზე. მომსახურეობის სფეროს წარმატება კი თავისთავად ტურიზმისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კვირეულის დასრულების შემდეგ წარჩინებულ მსმენელებს რეალური სამსახური ელოდებათ. ვაკანტურია 1000-მდე სამუშაო ადგილი.